რეჟისორებისა და მსახიობების ღია წერილი მთავრობას. დაუყოვნებლივ შეჩერდეს აღმაშენებლის გამზირზე მდებარე ეგრეთ წოდებული ძველი კინოსტუდიის გასხვისებისა და სახელმწიფოსთვის გადაცემის პროცესი. ასეთია მოთხოვნა, რომელსაც ხელს აწერენ ელდარ, შენგელაია, მერაბ, კოკოჩაშვილი, რეზო, ესაძე, ბაადურ, წულაძე, ნანა, ჯორჯაძე, მერაბ, თავაძე, ნინელი, ჭანკვეტაძე, სურაყიფშიძე, ზაზა, ურუშაძე და სხვები. წერილის ავტორები მიუთითებენ, რომ 2005 წელს კინოსტუდიის გადასარჩენად კინოქალაქის მომზადების პროექტიც დაიწერა, თუმცა გეგმის განხორციელების ნაცვლად ფონდის გამგეობა მოულოდნელად შენობის სახელმწიფოსთვის გადაცემის გადაწყვეტილება მიიღო. ნაწყვეტი წერილიდან: ჩვენი ვარაუდით სახელმწიფო ტერიტორიას კერძო მესაკუთრეზე გაასხვისებს, რომლის მიზანი მხოლოდ კომერციული მოგება იქნება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქართული კულტურისთვის დაიკარგება უმნიშვნელოვანესი კერა, რაც კატასტროფის ტოლფასად გვესახება. წერილის დასასრულებით.